მას თუ აპირებთ და თუ მიმართეთ საოლქოს, თუ აპირებთ? საოლქო, რა თქვია საოლქოს? ახალციხეში. ახალციხეში საოლქოს არჩევნო კომისიაზე მეკითხებით? არავის არ მიმართავს, შეჯერობით. დღეს არჩევნების დღეა და დაძაბულია. ყველა ჩემო ბანზე ხდება. ზეწოლები ადამიანებზე, ჩვენ მომხრეებზე ხდება ზეწოლები გარკვეული ტიპის, ამიტომ დღეს ნამდვილად არ ვწალია მაგისთვის. ამიტომ დღევანდელ დღეს დაკავებული ვიქნებით თავიდან ბოლომდე არჩევნების სრულყოფილად ჩატარებისათვის და ხვალიდან გადავწყვიტავთ ყველა იმ საკითხს, რაც ვთქვათ, გვინდა რომ გავაკეთოთ. გაქვთ რაიმე კონკრეტული მაგალითები, რა ზეწოლაზე საუბრობთ, სად რომელობა? არა, კონკრეტულ მაგალითებს ვერ გეტყვით, მაგრამ იმიტომ ვერ გეტყვით, რომ ადამიანებს ფარული ნომრი ძოს, ღია ნომრი თუ რეკავენ და ეუბნებიან, რომ არ უნდა მივიდეს არჩევნები. ის შეშინებულია და ახლა იმის სახელი გვარი დავასახელო და მერე მთლიანად, იმიტომ რომ მისი ვიღაცა მუშაობს ან მისი ვიღაცა გადაადგილდება, ამის გამო პრობლემები შეექმნეს, ნამდვილად არ მინდა. მე გეტყვით ერთ რამეს. გაქვთ მაგალითი, ვთქვათ, ერთი, მეორე, რატო არ მიმართეთ დღეს პოლიციას, გუშინდელი ცილებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ? ჩვენ არ ვცხოვრობთ სამწუხაროდ იმ ცხოვრებაში, იმ ქვეყანაში, სადაც შესაძლებელი იქნება სახელმწიფომ დაიცვას ადამიანის უფლება.